ալե սակն եմ օգշենտը։ Շեզլեմ դրսո չեմ գլու։ Շեպտետ։ Պիպատոնը։ Սա, թողնաց հիպեզ է։ Հո, տանսակմեզով իսա ուբրոտ տանցոտա գավիս էր մտ։ Կարգի վաղթանք դրոյապիտ։ Այգ։ Չէ դոբա։ Արույց, տպել արդամ իրեկ ավտա։ Արմի խոսեսի տիսարը բիրաղծնայիրատ մաշպատեպս։ Համոշտի ապսա մամաց ախսնում, ադուն առաջավությում։ Մեն խասետիս մի խետույթ վարջով տանսեցնալս։ Բայչներ ուկուր խասեցեղը։ Շեսանիշնով խասեցեղը։ Աշեր հայցխել շեմ ոգտետա իս չայիցում։ Իմա դոնում։ Շեն խոլոպերի գիղթե բան։ Հաբի։ Սասամարդլոմ ոբրձանդեպա, կտխողտ աբրձանդետ։ Կտխողտ աբրձանդետ։ Սասամարդլոս դղեվանդել ծղդոմաս կաղսնիլա դվացխադեպ։ Բրալդեպիս խարեսությությությությությությությ առադգինոս մորիգի մոծմեն։ Բրալդեպիս խարե, մոծմեն թիձախեպս գվանցա գվացածես։ Մանդատուս Սարուտգինետ թավի սասամարդլուս։ Գվանցա գվացած է։ Կալվադոնո գվանցա։ Հելիգի ուրպից տադեպտու սամուկալակոս։ Հելիգի ուրս։ Դայպից էտ խողուլիս շեմձլ է, դա խողուլիս մծոդնե խմերտիս ծինաշ է։ Ում թելի Շեգիզլիա դակիտ խուտ մոցմեն։ Կալբատոնը գվանցա, գվիտ խարիտ, ռաշետի ոտետ կենց ուշուալո մովալեո բաշի, սազ ջել աղսրուլ էպիս մերվետած ասեպուլ է բաշի մուշավոպիս տրոս։ Սամետոլ ուրեո, թախշիրի գիտի Գվիտ խարիտ, սատիխո գանդավսեպուլի ես կամերև։ Պրակտիկուլոտ խոլ գան, նու ռամոդենի մեզ սատավսոս կամոգ լեպիտ։ Անու սակնեպշից։ Դիախ։ Կանարջովա։ Վա, գանցա։ Հաշվաբիտ։ Շվիտովա։ Գոնի բունտի առարիս։ Հունդի արգույն դա լիվան, վերթադագույ պարոսրա։ Դա բունդի թու դա իծղո դա պատիմ հեմը չէ նամ դեմ ուաղծի ես, խոյցիտ գոգոյ բորացունը գա ոգետութը։ Վիցի, ստանդերտում պրոտոկոլ շից էրի է։ Հացերի եկ իտա, իսից խարձերի արով ունդաշայիցատով մոդունդ է մոյշվադա սիամոնելա մի իղով, այս, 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 այ
კარგი რა. ამ თემაზე ხუმრობა არა კორექტულია. ო. მართოს გეულებო ლევან. ლევან. იყო თუ არა სათვალთვალო კამერა სერგო თეთრაძის საგანში? კი ბატონო. ეს ახალია. აჰა. მოუსწრიათ დამუშავება. კერგეთი კაკალია. რა იცი? პოლკოვნიკია. ომის ვეტერანი. განსასჯელების პირადი მონაცემების და თვისებების განხილვა ჩვენს კომპეტენციაში არ შედის. რატომ სალომე? ბუნდი რო დაიწყოს, ხომ და ვიცოდეთ ვის როგორ მიუდგეთ. ინდივიდუალური მიდგომა საჭირო არ არის. პროტოკოლის შესაბამისად იმოქმედე. რა დაშავა? სამშობლოს უღალატა. რა ქნა? სამშობლოს უღალატა. პოლკოვნიკ თეთრაძესთან მიმართებაში რამე უცნაური? ან საეჭვო გარემოება ხომ არ შეგიმჩნევიათ? დიახ, სწორედ ჩემი მორიგეობის დღეს გაიყვანეს ციხიდან. ქალბატონო გვანცა. ძრო. ქალბატონო გვანცა, რა კავშირი აქვს პოლკოვნიკი თეთრაძის მერვე დაწესებულებიდან გაყვანასა და იმავე დაწესებულებაში ელექტროენერგიის გათიშვას? პირდაპირი კავშირი აქვს. სრულობს. დენის ჩაქრობის მიზანი იყო, რომ ჩანაწერებში არ გამოჩენილიყო პოლკოვნიკი თეთრაძის დაწესებულებიდან გაყვანა და ბრუნება. ეგ საინტერესო არ არის. იქ მგონი რაღაც ხდება. ყურადღებით იყავ. ჩიშა ე წესით გენერატორი უნდა ჩართულიყო უკვე. არ ჩაერთვება. სალომე, სტანდარტული პროტოკოლით როგორ ვიქცევით ასეთ შემთხვევაში? ზემკომს უნდა მოახსენო. გათიშული. სამეთვალყურეო განყოფილების მორიგე ლევან სარიშვილი. ოთახში დენი გაითიშა. მიღება. ეთქობა ყველგან გაითიშა. ვიმეორებ, სამეთვალყურეო ოთახში დენია გამორთული. ვერ ხერხდება პერიმეტრზე დაკვირვება. სალომე, და ასეთ შემთხვევაში როგორ ვიქცევით? ასეთ შემთხვევაში ყავას ვამზადებთ. სანამ ჯერ კიდევ ცხელია წყალი აპარატში. რა აქვს და? ყველაფერი წესრიგშია. შეინარჩუნებთ სიმშვიდე. დაელოდეთ ელექტროენერგიის მოწოდების აღდგენას. გასაგები. შენთვისაც გასაგებია? ზვიადი იყო არა? აჰა. მაშინ გასაგებია. თქვენ აღნიშნეთ, რომ ელექტროენერგიის გამორთვა ავარიას არ უკავშირდებოდა. არა. ავარია ან რაიმე სხვა რომ ყოფილიყო, გენერატორი ავტომატურად ჩაირთვებოდა, რაც ასე არ მოხდა. გენერატორიც იმან გათიშა ალბათ ქსელიდან, ვინც დენი გამორთო. იცით, ორივე ჩამრთველი ერთ ოთახშია დამონტაჟებული და აქედან გამომდინარე ძალიან მარტივად შესაძლებელი იყო ეს ოპერაცია. გასაგებია. დაახლოებით რამდენი ხანი იყო გამორთული შუქი? მიახლოებით 3-4 საათი ალბათ. ოღონდ საათი.
Все, ეს უკვე იბრიდება. ლევან, გაწიე რა. ოფ. რა უკო? აჰა, რა წერდება, მოვიდეს უთ. ძალიან კარგი. ძალიან კარგი. მოდი ახლა ვნახოთ ჩვენ ჩანაწერები. აჰა. რა და ჩაგვიქვეს შუქი. ისინიც ვნახო. გაყავთ. ჰმ? გაყავთ. სადმე ყო? ამას შეხეთ. გარეთ გაყავთ. სტოპ. თეთრაძე გაყავთ. ეგ არის. ეს ვინ არის? ეს მუხაძეა და. ოდი ზიადი იქნება. ო, ზიადი. Скамы. А, бидзе чему? Дитхас უნდა გელოდოთ ახლა, ა? Давай я таки муацаре ხელიშა სიმრო შენო. Замуაყენეს. Адеში. Моди შენი полковники дедა. შენდამო. Арат, скэс. Самоотрет ეს დედა მოთხნული ამის. Сахши.
დაშიმთ. ელექტროენერგიის მოწოდების აღდგენის შემდეგ რამე ცვლილება ხომ არ შეგიმჩნევია სერგო თეთრაძისთვის? ნაცემი იყო. ძალიან მაგრად იყო ნაცემი. ფეხზე ვერ დგებოდა. შეხედე ამას. ნაცემია რა. ნაგარი ნაცემია, შეხედე რას გავს. ქალბატონო გვანცა, მე მაინტერესებს, როგორ დასრულდა თქვენი მორიგეობა. მე და ლევანი სამსახურიდან იმ დღესვე დაგვითხოვეს. ოფიციალური მიზეზი არავის განუმარტავს ჩვენთვის, არაოფიციალური კი თავადაც მოგეხსენებათ. ადუცამოდო სასამართლო, მინდა გითხრათ, რომ ის, რასაც მოწმე ამბობს, ხოლო მისი ეჭვები და ვარაუდებია, რაც არცერთ მტკიცებულებას არ ემყარება. ყოფილა თუ არა შემთხვევა ტექნიკური ხარვეზის გამო დენი გათიშულა პერვე დაწესებულებაში? არ მახსენდება, ვერ გეტყვით. თქვენი მორიგეობის პერიოდში არ ყოფილა ესეთი რამ? დენის გათიშვის? დიახ. ეს იყო პირველი შემთხვევა. თქვენი მორიგეობის პერიოდში თქვენ ადასტურებთ, რომ ტექნიკური პრობლემები ელექტროენერგიის მიწოდებასთან დაკავშირებით არ ყოფილა. იცით, დენი თუ ქრებოდა, სადღაც 2-3 წამში გენერატორი თვითონ ავტომატურად ირთვებოდა სწორედ ეს აღნიშნეთება. ზუსტად 2-3 წამში ირთვებოდა გენერატორი? დიახ. არ ყოფილა შემთხვევა, რომ 1 საათის განმავლობაში? არასოდეს არ მომხდარა. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ იყო ეს შემთხვევა. მე ვადასტურებ, რომ ჩემს იქ ყოფნის დროს ასეთი შემთხვევა არ ყოფილა. სხვა კითხვები არ აქვს? ასეთ შემთხვევაში მოწმე თავისუფალია. მადლობა. პასუხსაგებ. მოგიწოდებ წესრიგისაკენ, თო დაიცვა წესრიგი. ბრალდების მხარეს თხო წარუდგინოს სასამართლოს მორიგი მოწმე. ვიძახებ მოწმეს სალომე შიხიაშვილს. მანდატურ თხოვ შემოიყვანოს მოწმე. თხოვთ წარუდგინოთ თავი სასამართლოს. სალომე შიხიაშვილი, ნომერ 8 დაწესებულების სამეთვალყურეო ოთახის ინსპექტორი. ქალბატონო სალომე, ადასტურებთ თუ არა გამოძიებასთან მიცემულ ჩვენებას, სადაც წერთ: წინასწარ ვიცოდი დაწესებულებაში ელექტროენერგიის გამორთვის შესახებ. ვადასტურებ. ვიცოდი დენი რომ უნდა გათიშულიყო. კითხვები არ დამისვამს. როცა ასეთი საქმეა, ჯობია კითხვები არ დასვა. ან უნდა გააკეთონ უარი თქვა. ვისგან იცოდით? ზვიადისგან. ვინ იყო ზვიადი? და რა თანამდებობას იკავებდა? ბუღაძის ბიძაშვილი იყო. ზუსტად რა თანამდებობა ეკავა არავინ იცოდა, მაგრამ ყველა ემორჩილებოდა. ზვიადმა დამავალა ჩემი კოლეგებისთვის. გვანცესა და ლევანისთვის თვალი მედევნებინა. როცა დენი გაითიშებოდა და თუ რამე რეაქცია ექნებოდა, მისთვის მომეხსენებინა. მოახსენე? დიახ. რა რეაგირება მოაქტინა? აქეთ მოდიან. ოჰ, მასალას რა უყოთ? ვერაფერს უზამთ. ჩაწერას ვერ ვასწრებთ. დაივიწყე. მონიტორიდან მოაშორე დროზე. მონიტორს მოცემი. აა, ჩამოწერების აღდგენას ალბომი მიგედავს. გვანცა, ბუღაძესთან. რა ხდება სალომე? იქ გაიგე. Спасибо.
საშალე? კი. ყველაფერი? ყველაფერი. იქხვარ დაჭა. კაი. უკაცრავად ქალბატონო სალომე და ახლა სად მუშაობთ? დღესაც იქ. გასაგებია. ბატონო მოსამართლე, კითხვა მაქვს. ბრძანეთ. ქალბატონო სალომე, თქვენ არ იცოდით რა თანამდებობას იკავებდა ზვიად კურტანიძე. მიუხედავად ამისა, თქვენ მაინც ემორჩილებოდით მას. ბუღაძის ბიძაშვილი იყო. ეს იყო მისი თანამდებობა. ვალდებული ვიყავი შემესრულებინა. პიროვნება, ვინც გაიძულებდათ, რომ შეგესრულებინათ ზვიადის მითითებები, შეგიძლიათ დაასახელოთ. ყველამ ვიცოდით, რომ ბუღაძის აზრს ზვიადი აჟღერებდა. ზუსტ პასუხს ველოდები. დაასახელეთ ადამიანი, ვინც გითხრათ, რომ ვინმე ზვიად კურტანიძეს მითითებები ისე უნდა შეგესრულებინათ, თითქოს ეს ბუღაძისგან მოდიოდა. უბრალოდ ასე იყო. უბრალოდ ასე იყო. უბრალოდ ერთს დავამატებ, რომ მოწმემ ვერ დაადასტურა ჩემ შეკითხვებთან დაკავშირებით, რომ კურტანიძე ბუღაზის სახელით მოქმედებდა. ამის არც დამადასტურებული დოკუმენტი, არც ჩანაწერი და არანაირი ნივთმტკიცება არ არსებობს. დიდი მადლობა. თუ კითხვები აღარ გაქვთ, მოწმე თავისუფალი. ვახტანგ. როგორ ახ? კარგი, ჯერ როგორ ხარ? მადლობა. რამდენი ხანი არ ვინახავ საერთოდ. კარგად გამოიყურე. დიდი მადლობა. საჩი როგორ ხარ? რა გიშურს? რამდენიმე კითხვა მაქვს შენთან. გისმენ? ბადრისთან რა შეგვიძლია? ვახტანგ. ისე მიცნობ, რომ ხა ძველ მეგობარზე პირს მოვაღებ და რაღაც ისურვებს ვილაპარაკ. მოდი ჩავთვალოთ, რომ შენი პირველი კითხვა მიზანს ასწა. გასაგებია. ერთსაც კითხავ. რესტორანი საიდან? ტესტირება უნდა გავიდე. ყველაფერი უნდა ვიცოდე სწორად გამიგე. დაიცადე საიდან მიშოვე ფული. გამოიწა. შემიძლია დაგამშვიდე ვახტანგ. ერთი ნახევარი ჩემმა მეუღლემ ჩადოს არჩი. მემკვიდრეობით მიიღო ცხონებული ბებიისგან. კერძო სახლის ოდოლში გავყიდეთ. მეორე ნახევარი? მეორე ნახევარი უაღრესად კომპეტენციალურ საქმეში მივიღე. ისი გამხელისუფლებაც არ არის, მაგრამ გარწმუნდით, ვახტანგ, არც სისტემასთან, არც პოლიტიკასთან არაფერს არ შეიძლება. ბანკირის პირად ცხოვრებაში მივიღე მონაწილეობა. მაგრამ ბანკირმა ძელვადიანი კრედიტი გამონიღო. ჩემი რესტორანი კრედიტს თავისუფლად ფარავს, მეც მრჩება. გასაგებია. ირადმა საქმე მოგიყვარა. ასე. ასე. პირველ რიგში პირადმა საქმემ, თუმცა შეიძლება საზოგადოებას დაერქვა ამ საქმეს. პროცესი მიმოს. მოსმენები თვალთვალი. საიდან ვიყო? მარტო შენ ხო არ ხარ ასეთ ვითარებაში? ვის? ქალიშვილს. დაოჯახებულია ვახტანგ? კი.
მარშული ყავს ორი შვილი. უფროსი ბიჭი სკოლაში დადის. გოგო საბავშვო ბაღში. სიძე რა წარმოადგენს? ბიზნესმენი. ძირა საშუალო თუ დიდი? იც ვერ ვიტყვი ერთ მცირე საშუალო. რა ბიზნესი? ახლა რა საქმე აქვს? კერძო საადვოკატო კომპანია აქვს. ერთი უხერხული კითხვაც უნდა დაგისვა. შენ ნახე. ალე კარგად მიცნობ, მე არ ვარ სუსტი ადამიანი. მაგრამ მეტყობა ყველაფერს თავის საზღვარი აქვს. ვერ ნახე. ვერც ნახა. დაზუნებული ხარ ავთენტურობაში. ავთენტურია. ექსპერტიზაზე გავატარე. ინოდა შულს კულტურად დავლაპარაკებული. ორჯერ ვცადე, მაგრამ არ გამომივიდა. ერთი ორი დღე უნდა მომცე და მე გაგაგებინა ღირსდო არა დალაპარაკება. არა დალაპარაკება აუცილებელია. სხვანაირად თვალებში ვერ ჩავხედა გული გაფისკდება. აი, ჩემ ძმეინაც გამოჩნდა. სიმართლე გითხრა. ტიპერა ფერი რესტორატორი გამოდით. საქმეს ჩემი მეუღლე უძღვება. მე შუა დღემდე მძინავს. მე აუზე დავდივარ ფორმალურ შევინარჩუნოს აღამოს რესტორანში. ფეხიფერზე გადავიდებ, ერთ ბოთ თეთრ გვიმოს მოუწრუპავ თელის აღამო და მომგზრდა კიდევაც. კარგი. შენსაც დაველოდები კალე. ასეს ადამიანი გამოჩნდა ჩემ ცხოვრებაში. ყველაფერი თავისთავად დავარდა. კეთდება. კარგი მეუღლის ხელში რომ. ვახტანგი მოსამართლე, მაგრამ ჩემი მეუღლე. საკიამონა ჩემთვისაც. ჩემთვისაც. კალიმ ცოტა რამე ამბობ თქვენ შესახებ. ის ვახტანგ გარაფერს გან. კონსტიტუტან თოლის. რა თქმას უნდა წარმოიშვა ჩემთვის. მადლობ კალბატონ. კარგი ვარ. შენ შულიშვილს ასეინებ, მალე ჩვენ ჩემ ვაჟკაცს გამოასრულებ. დროებით. კარგად ზანდებით.